ჩაგდება საჯარო იმაში შოუნაძე და ცოტა არადამაჯერებელი ჩანდა მისი მოქმედება. მაგრამ უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ხილვადობა შეზღუდული იყო. წინსადი ჩაწოდება ბჭედლიძე! და პირველი გოლის შანსი ჰქონდა ეროვნული ლიგის წლევანდელ გათამაშებაში, მის რეაქციასაც ხედავთ. ძალიან ახლოს იყო გატანილ ბურთთან. კალანდარიშვილის ჩაგდება დორტმა მაისაშვილი და ჭედლიძის ეპიზოდს გავდა ეს მომენტი. მცირე მანძილით აცილა მერვე ნომერმა, როგორც ნახეთ. ჯეფერსონი მირცხლავამ დაატრა ბურთზე თამაში, თუმცა წყალტობელებს დარჩათ ბურთი. კარგი მოქმედებების სერია დარტყმა და გაიხსნა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში. წინ გადის წყალტობოს სამგურალი 53 წუთზე და აუცილებლად ნახავთ განმეორებით რა მოხდა, თუმცა მანამდე აი ეს აღნიშნა წყალტობოს სამგურალის შესრულები და დემურ ჩიხლაძე გატანილი გოლის ავტორი, მეხუთე გოლი მისთვის წლევანდელ სეზონში. ჯერ კიდევ ეიფორიაში არიან მასპინძელი გუნდის მოთამაშეები. ჩვენ კი ვნახოთ განმეორებით რა მოხდა. აქ მირცხლავამ კი დაასწრო მეტოქეს ბურთზე, მაგრამ შულა რუხაძე იყო არაჩმეულებრივი. ჯერ კარგად მოიპარა ბურთი, შემდეგ შესანიშნავად მოატყუა მეტოქე თავის ხრივ. ჯეფერსონმა ძალიან სწორი და დროული გადაწყვეტილება მიიღო, მარცხენა ფეხით მშვენიერი პასი გააკეთა და დემურ ჩიხლაძეს უკვე ფაქტობრივად სარიელ კარში აღარ გასჭირვებია. გოლის გატანა კაბიძე არის არაჩვეულებრივი, ჩაწოდებას განახორციელა ჯეფერსონ ჯერალდო და ამ შეხვედრაში გოლს პლუს საგოლე გადაცემა. უბრალოდ ჯერ საგოლე გააკეთა და აგერ გოლიც დაამატა, ასე რომ 2-0 ხდება ანგარიში და თედო კიკაბიძე იყო არაჩვეულებრივი ამ მომენტში. ეს აღნიშნავს გილმორის და ჯეფერსონის ცალკე კადრია და გამოსარჩევი მომენტი დღევანდელ შეხვედრაში. ნახოთ რა მოხდა. ნახეთ აქ კიკაბიძემ რამაგრად წამოიღო ბურთი მასთან ორთა ბრძოლისას. ეპიზოდს აბულაძე გამოეთიშა, რომელიც წაიქცა. ნუ ჩავარდა, შეიძლება ითქვას ქუთაისელთა. ჯერ ნახევარ დაცვა, შემდეგ დაცვის ხაზი და ამით არაჩვეულებრივად ისარგებლეს წყალტობოელებმა. სამით ნოლი ხდება ანგარიში. საიდან შეიპარა მამია გავაშელიშვილი მეტოქის აჯარიმოში? წყალტობოს სამგურალი მოკლედ არის არაჩვეულებრივი დღევანდელ შეხვედრაში, განსაკუთრებით მეორე ტაიმში და მამია გავაშელიშვილმაც გახსნა საკუთარი საგოლე ანგარიში წლევანდელ გათამაშებაში ეროვნული ლიგის. ამაზე ვსაუბრობდი სხვათაშორის, ძალიან სწრაფად ათამაშებენ თქო დღევანდელ შეხვედრაში წყალტობოელები. ბურთზე აგერ გაჭრა კიდეც მათმა მიდგომა, ასე ვთქვათ. კარგი გადაკიდება კირკიტაძე, რეზოლომიძე არც ისე დამაჯერებლად, მაგრამ საბოლოოდ მაინც ახალგაზრდა მეკარე თამაშობს ბოლო მომენტში. კარგად ხეირიანად დააფიქსირა ბურთი. კირკიტაძის შესვლა ძალიან კარგი იყო გარედან შიგნით. კარგი გადაცემა გავიდა, პასი დარტყმა და ლომიძე. ანრი მექვაბიშვილს აუღო. საინტერესო იქნება ამ ფეხბურთელების დუელიც პირველ წრეში, მატჩი რომელიც დინამო თბილისმა 2-1 მოიგო. იქ მცირე შეკამათება სამორ ფეხბურთელს შორის ჰქონდა ადგილი. აქ თამაშგარ მდგომარეობა რომ არ ყოფილა გამოჩნდა მექვაბიშვილს, რომელმაც ზედ მეორედ მიიღო საქართველოს ნაკრებში გამოძახება, გატანა მართავდა ახალგაზრდა საფეხბურთელს. ოა, კირკიტაძე ამ ბურთზე ითამაშებს თორნიკე და უსმანე. გამეორებაზე უფრო გამოჩნდება და უცველი იყო შორეული კუთხე ლომიძისგან. კიდევ ერთხელ დაცვის სინქრონული ჩავარდნა, უფრო კარგი თამაში დინამოელთაგან, უკვე სატანი იყო, მაგრამ პრინციპში ესეთებიც ხდება, მართლა ხდება. ნუ ამავე ადგილიდან მაგალითად მუდმივად ფორლანის გაცუდებული მომენტი ხდება ხოლმე მანჩესტერის მინუსი ხდება. კამარა წავა მოტყუებაზე.
Alian Tuliari, se clasează locomotivul și MTV-ul, scindeți, ce i-a vrut și listul, scindeți, omara și listul, este un cantama și la partea de 13 metri ani, ia. Gulțul a rămas cu gaume, pare episodul, rizgam și aizle vodă, nu știu cum e gonorum, ca mulisa stoini, manișem pe lecoi, mi se arăm harabadzem, verdata o burti tamași, dar ogorcean spainalti inișneva, locomotivul scarș. Sajari mașin a fost mai strapișuili, dar acum da, nuli terti, cargi, holocomotivi, gazlo, titkmis, teli, taimi, tumca, titkmis. Es penalti, bolo momenti, zecola, ideu erti, midzaleba, dinamot pilis izgan, danish nuli terti, metriani, dar ogurčan, samartlian, dragan, nu, ahlusi, ho epizod tan. Kote Georgadze. Oi strapișul mat, da mă gerbă ce iasua. Nu li te erti taimi mai înțmo, igo din amot pilism. O acșet stoma, dar tma argadis, argita mașe, centralul în cel de bizgan. Gheorga ze i hoam epizod ce, kirkita ze grzel de pe din amol taieri și gasa tania, ma grama ara. Ara zusti dar tma Dmitri Antilevski zgan, na het rezolomidzis. Reflexit, chiar ce și numți asul lui Coi, 600 de goluri mai înzga asul lui Coi. Da, pare să fie așa. Antilos Keis, menționăm, asumeți zgareșe. Se dinamica și slow motion zgareșe, dar ce vor tu? Da, s-a hipat în momentul pe cei cna, erti am componentiste, mai ore am dat parul lui Zor, supun că te bun pasă bizga moara, risac ta mai știa să bizga dargo, anișna, arbit mai scol pe reperculele, mecua bișuili ragolia! Lamazi mohtenili șoreuli de artmit საქართველოს ნაკრების საყდენი ორამდე ზრდის უპირატესობას. Ეს უკვე ჩანდა რა ამ გასწორებულ გუნდში და რომ ვეღარავინ რა მოვიდა, მეკვაბიშვილი რომ აი ამ დარტყმას განახორციელებდა და განახორციელა ძალიან კარგი დარტყმა დაასრულა შეტევა. Აი ეს ის მომენტია, როდესაც საყდენი ნახევარმცველებს ან მცველებს შორის აღარ არის სამივე აწეული იყო, ერთ-ერთმა დაკარგა და უკვე აღარაფრით აღარ მოხერხდა ეს დაფარება აი ამ ბურთზე. Ო რა ძლიერი დარტყმა იყო, დააკვირდით კარის კონსტრუქციას, თან რა ზუსტი. Თან უკვე გაკონტროლებული ჰქონდა ანდრი მეკვაბიშვილს, ვინ სად იყო, ვის რა განლაგება და პოზიცია ჰქონდა, შვენიერი მოჭრილი დარტყმა. Mekwabishvili kidev ertkhel, kargi pasi Bilenkize, rats romozraoba Lomidze, Khochag, matchis tavari highlighti jerjerobit miukhedavd imisa rom goli am epizodchi ar gavida. Rogor igzno jer ukrainelma forwardma. Epizodis ritmi ganvitarebis autsilebloba da mere ra burti gamoazro da ixsna akhla tavisi gundi Lokomotivis mekare. Ac argi momenti, locomotivul aris metopa, dar tchma, da, arazustia. Ertertertic, o să-i sahi pe toate momentele, romeli cec, na tahlar, că nu-i zeleps, Gheorghi Coelad zis, dar tchma, aracțeus mizans. Da, i-o ram de nimic, ca zeleba, titko, sa e kșemor benze. Da, strul, da, șef, vedra, nu lit ori, dinamă, pilisma, da, da, calacur de erbișii, sami kula, i-o. Asarovi, ძალიან კარგი იყო ირაკლი ასაროვი, პასი საჯარი მოში დარტყმა. კინახამ გახსნა ალთუნაშვილმა ანგარიში. ყველაზე რეალური შანსი რაც ჯერჯერობით შექმნილა დღევანდელ შეხვედრაში და აი ამ შანსის ავტორი იყო სანდრო ალთუნაშვილი, რომელიც ახლა არის კადრში. ნახოთ ყველაფერი. კვარაცხელიას აქტიურობით დაიწყო, შემდეგ ასაროვი თითქმის საქცეული იყო და ბრძოლაში რამაგრად ითამაშა, როგორ მოატყუა მახარობლიძე, შემდეგ პასი საჯარი მოში ოლორდავას გმირული მოქმედება და ათუნაშვილს მილიმეტრები დააკლდა აქ იმისთვის, რომ გაეხსნა ანგარიში. ყველაზე რეალური მომენტი ჯერჯერობით საწყის 12 წუთში ჩვენი შეხვედრისა. Ბურთით თელაველები საკუთარ ნახევარზე, თოლორდავა ძალიან კარგი დიაგონალური გადაცემა გავიდა, ეს პასი აშორტია, ჯიქია, მოატყუა ათუნაშვილი, თავა დაარტყა და კუპატაძე! ბრავო ლაზარე კუპატაძე! Პირველი დარტყმა კარში, პირველი ძალიან საფრთხე მომენტი, რომელიც შექმნა თელავმა და პასუხი აი მომენტისა, რომელიც შექმნა ალთუნაშვილმა, ოღონდ გაცილებით საფრთხე მომენტი. ბრავო ჯერმირიან ჯიქია და შემდეგ ლაზარე კუპატაძე. Saki Kvaratskhelia moipara burti shevida sajarimoshi, agzelebs Kvaratskhelia shetevas da goli.
Cuicea cu arăt schelia, snis angarist. Cuicea cu arăt schelia, rigit mecuse goli, romelis gauxero nu liga și da. Șueni eri șesruleba. Tawad moi paraburtic a igoșe uida sa jarimo și da. Șeagdo rigit mecuse goli, albat droaris rom, Italia și Neapolși. Da, i-ți hoda halipit, si zgamot hoba, ont, margarita snațuat mas, margarita unda uțodonat gan, zalian malemat, ahali margaliti e olebat, margaliti romelit, pres, taoism și obliur, gulșemat kiureps, cartul gulșemat kiureps, ahareps da, achueneps, ulamazes pe burs, moedeni centri dan, da, i-ți hohui ce acuarat heliam, tamași, ajoba, piranișus, ce am de tolor dauas da, dite buli goli. Joey Noromelitsa შემოვიდა მოედანზე, პირველ ცვლილება დღევანდელ შეხვედრაში. აქ თელავია შეტევაში პირანაშვილი კარგი რამ ჩაიფიქრა, თუმცა ვერ მიუხვდა მირიანჯიქია. აი აქ აქვს ჯოვინოს უკვე პირველივე წუთზე მოედანზე შემოსვლიდან შანსი. არ არის თამაშგარე მდგომარეობა, გრძელდება შეტევა დავითაშვილი და 2-0. Zurico David Ashumac moaherkha telavelta kari sageba Jovino Flamarioni sagole gadatsema moedanze shemosvlidan ramdenime tsamshi safirmo aghnishna. Zurico David Ashvili sa moklet saugetso megobrebma dges moaherkhes orive matkanma golis gatana rogorc kvaratskhelia mise David Ashuma da am ori gamorcheuli fekhburtelit romiltats gazlierda Dinamo Batumi kulavats aherkhebs daqinaurebas da seriozuli upiratesobis mopovebas dgevandel shekhvedrashits Flamarions rigit mesame sagole pasi eski episodi ganmeorebit tkuen romelits gaxda golis shemkvneli Flamarionis zalian kargi tamashi ajoba ik Gigashvilis pasits gaaketa da shemdeg ukve Davitashvili 1-1-ze aghmochta Sanikidzestan romelsats agar gasjirvebia golis gatana Altunashvili sajarimoshia Bitsinashvilis dartqma da Sanikidze gzeldeba sheteva morigi dartqma Altunashvilisa da es ukve arazustia tumtsa ikamde როგორი შესაძლებლობა ჰქონდა საბურთალოს აღზრდილ მოთამაშეს იმისა რომ აიღო თელავის კარი რიგით მეორე შანსი დღევანდელ შეხვედრაში ძალიან სერიოზული რომელიც მიეცა ალტუნაშვილს ბაბუჩაშვილის გამორბენი ზუსტი დარტყმა და სანიკიძე აქ ძალიან კარგი მისი მიმართულებითაც წავიდა ბურთი თუმცა სერიოზული ხიფათი კი შეიქმნა გაფრინდაშვილის შემდეგ კარგი იყო ეს პასიც გავიდა ყოჩა ფლამარიონი Palavandishvili da Sanikidze gzeldeba sheteva ra momenti sheekmna akhla Dinamo Batum Jighauri sajarimoshia shemdeg ukan pasi Azarovi mshvenieri iqo teknikuri es pasi chvenieria da rogor ver gavida ak goli Jovino Flamarios rom chaeketa akhla kutxe ert-ert ulamazesi golis momstreni viknebodit mimdinare sezonshi qvelaperi daiqo aim didebuli მომენტით როცა შეეძლო ფალავანდიშვილს შვენიერი გოლის გატანა სრულდება შეხვედრა 2-0 მატჩი მოიგო დინამო ბათუმმა მიულოცოთ აჭარელ გულშემატკივრებს ეს გამარჯვება და წარმატებები უსრულოთ ორივე გუნდს შეტევა ვნახოთ რომელსაც გაგრა ანვითარებს ჩაწოდება ხოსიტაშვილის როგორი ხიფათი შემცველი აღმოჩნდა საბოლოოდ არც არაფერი გაგრასთვის კუთხურიც როგორც ჩანს არ იქნება ამ ეპიზოდში კუიკუი არა მაგრამ თამაშობს და ისიანი ბრავო ამ ეპიზოდში თუმცა აქ არ არის ჯარი მაგ ძელდება შეტევა მორიგი დარტყმა და გამოაქვს ოლნისელებს აი ყველაზე რეალური ხიფათი რომელიც შეიქმნა დღევანდელ შეხვედრაში ჯერჯერობით რომელიც თავარი გმირიც იყო მათე კვირკვია შემდეგ კი ლევან ისიანი Mate Kuirkuia ak burtit. Mate Kuirkuia Mate Vatsadze 2 mates zalyan kargi tandemi da! Khari kham gadaarchina akhla golis gashvebas Bolnisi Sioni. Mate Kuirkuias akhla sheezlo Levanis Sianis karis aqeba, tumtsa randomime santimetri daaqda da. Khari kham ixsna akhla ukve Bolnisi Sioni jer Levanis Sianma tsina epizodshi akhla ki ukve khari kham morigi Ierishi, Gagrasi, ჩაწოდება დარტყმა და ისიანი! Morigi, Morigi episodi და კვლავაც დიდებულად თამაშობს ლევან ისიანი. Ისევ მათე ვაწაძის თავური და გმირული მოგერიება მართლაც. Თემურ ჩოგაძე მარჯვენა ფლანგიდან შემოიწია ცენტრისკენ. ქობულაძე მარცხენა ფლანგზე კვირკვია იმყოფება. Თავად გადაწყვიტა დარტყმა ქობულაძემ და ისიანი ეს ბურთიც მოიგერია.
მუშტებით ითამაშა ამ ეპიზოდში. Ჩუკურა იყო აქ ბურთიანად, თავიდან ვერ გააკეთა ზუსტი პასი, თუმცა შემდეგ ხორხელმა იბრძოლა და მოახერხა მაინც ამ ბურთის დამორჩილება. ლუკა ხორხელმა უღოთ, ამჯერად უკვე ნიკა ხორხელი! ხორხელი, რომელიც ხსნის ანგარიშს და აწინაურებს ბოლნისის სიოს. აი ასე ძალიან მოულოდნელად პირველი კარში დარტყმა, პირველი ზუსტი დარტყმა და პირველი გოლი დღევანდელ შეხვედრაში. კლავაც ძმებმა შექმნეს ეს გოლი და კლავაც დააწინაურეს ბოლნისის სიონი. პირველი ტაიმის მიწურულს მოახერხა სტუმარმა გუნდმა დააწინაურება ჩვენ შეხვედრაში. თითქოს არაფერი მოასწავებდა ამ გოლს და აი ასე მშვენიერი მოქმედება. ქურდაძე კი გადახტა, კუთხეც გამოიცნო დარტყმისა, თუმცა გაუჭირდა ამ ბურთის მოგერიება. გაგრა ერთადერთი გუნდია თბილისის ლოკომოტივთან ერთად ეროვნულ ლიგაში, რომელსაც არ ჰყავს საერთოდ არც ერთი ლეგიონერი. გავა ეს პასი აუცილებლად, ხორხელი ვნახოთ, დაამთავრებს თუ არა ყველაფერს. ქურდაძე ძალიან კარგია გადაარჩინა თავისი გუნდი გოლის გაშვებას. შემდეგ იქ უკვე სწორედ ჩუკურამ ვეღარ მოახერხა ბურთზე თამაში, დაუცდა ფეხი და საბოლოოდ გადარჩა ამ ეპიზოდში გაგრა გოლის გაშვებას. ბოლნისის სიონს ხუთი ლეგიონერი ჰყავს, ორი მათგანი დღეს ძირითად შემადგენლობაშია. ვნახოთ ეს ეპიზოდი. მათევაწაძე დარტყმა, მორიგი დარტყმა და გავიდა გოლი, გავიდა. არ არის თამაშგარე მდგომარეობა, არის გოლი. მათევაწაძის მეხუთე გოლი მიმდინარე სეზონში. 1-1 დაბრუნდა გაგრა თამაში და გაათანაბრა ანგარიში. ყველაფერი აი ამ ეპიზოდიდან დაიწყო. ჩოგაძე კარგი იყო თავით, შემდეგ კვირკვია, რომელსაც მიუვიდა ბურთი და ისევ ამორმა ფეხბურთელმა შექმნა გოლი. მათე კვირკვია და მათე ვაწაძე, მათ მიერ შექმნილი გოლი ამ ეპიზოდში. ჩოგაძის პასი ვაწაძის მიმართ, კვირკვიას მიმართულებით უფრო სწორედ. ვაწაძის პირველი დარტყმული მოიგერია ისიანმა, შემდეგ ვარლამ კილასონია თავგანწირვით ცდილობდა ამ ეპიზოდში გუნდის გადარჩენას, თუმცა მარტო იყო ვაწაძის წინააღმდეგ ფაქტობრივად სარიელ კარში და მეორე მცდელობიდან უკვე გაიტანა მათე ვაწაძე. შეიძლება გაგრა წინ გავიდეს, ზუსტი პასი აქვს საჭირო, კვირკვია და რა, აქ არ არის ჯარიმა. საინტერესოა, ისიანი შეეჯახა ამ ეპიზოდში კვირკვიას და საინტერესოა დაარყვია თუ არა თამაშის წესი. ბაკურნინოა არ მიიჩნევს ასე, ეს ძალიან მაგარი პასი კობულაძის შესრულებით და შემდეგ როგორ არ გააკეთა პასი ამ ეპიზოდში მათე კვირკვიამ. უდიდესი ალბათობით გოლი იყო უკვე ცარიელ კარში. ნოზაძე შეცდომა მისი და შეიძლება აქ ძალიან კარგი შანსი შეექმნას ბოლნისის სიონს. აბატაძე სწორად შენიშნა იქ თანაგუნდელი. ნიკა ხორხელი ძალიან კარგია, 1-1-ა დათმა და დუბლი 2-1. შეცდომა გაგრასი ბეტოქის ნახევარზე, რაც დაუჭდა ბოლნისის სიონს გოლად, ხოლო ნიკა ხორხელმა შეძლო დუბლის შესრულება. ბრავო, შესანიშნავი თამაში ჯერ აბატაძისა, შემდეგ კი ნიკა ხორხელისა, რომელმაც გაიფორმა დუბლი და რიგით მე-6 გოლი გაიტანა მიმდინარე სეზონში. ყოჩახ ტაბატაძე აქ 3 მეტოქი ჰყავდა, თუმცა სწორად შენიშნა იქ ნიკა ხორხელის. შემდეგ მან შესანიშნავად იმოქმედა ნოზაძის წინააღმდეგ და 1-1-ზე გასულმა ქურდაძის წინააღმდეგ უკვე შეძლო და გაიფორმა დუბლი. ჯერშონია საჯობა, შემდეგ ნოზაძე საჯარიმოში შევიდა, თითქოს დაკარგული ჰქონდა წონასწორება და კინაღამ წაიგდა, თუმცა მაიც შეინარჩუნა ბურთი, შევიდა საჯარიმოში, აღმოჩნდა ქურდაძის წინააღმდეგ და ზუსტადაც დაარტყა. 2-1 ბოლნისის სიონი დაწინაურდა უკვე მატჩის დასრულებამდე, ძირითადი დროის დასრულებამდე 10 წუთით ადრე. ტაბატაძე მოიგო ეს ბურთი, ორი პატრიორი ეხმარება, მარცხნივ შეიძლება პასის გაკეთება. ჩუკურა შეუძლია ყველაფრის დამთავრება, მიიღო ბურთი, შემობრუნდა, დარტყა და ცილა. ალბათ ჯობდა იქ კობახიძის მიმართულებით პასის გაკეთება თავად ტაბატაძის მიერ, ჩუკურასაც რომ შეენიშნა პარტნიორი, რომელიც მოყვებოდა იქვე უკეთესი იქნებოდა. აი ამ ეპიზოდში კობახიძემ ჩაურბინა და შეიძლებოდა მის მიმართულებით პასის გაკეთება. მიულოცავ ბოლნისის სიონს ამ გამარჯვებას, წარმატებას უსურვებ ორივე გუნდს. საბურთალო გოლს არ უშვებს, რაც მიუთითებს მის დამაჯერებელ თამაშზე. დაცვაში აქ დარტყმა, პირველი ზუსტი დარტყმა ჩვენ შეხვედრაში და დაეუფლა ბურთს სტუმართა მეკარე უკრაინელი გოლკიპერი კანევცევი. დარტყმა კარის მიმართულებით და საკმაოდ არასასიამოვნო ეპიზოდი იყო. უკრავდა
karshi Wagner Gonsalueshi. Nahaut am moment ganmeorebit. Magali chat odeba, tauti tamashas. Harulidzem da penalti tros. Vat chori saburtaos center forward Diogon. Iko idganonika shuli da tamashi gagrzelda. Anderson Silvas gadatsema da es ძალიან სახიფათო შეტევა გორის დილას შესრულებით. Ნახოთ რა გამოვა, შეიძლება გატანა და მეგრელიშვილი. Ისევ მეგრელიშვილი გადაარჩინა თავისი გუნდი საბურთალოს მეკარემ კიდევ ერთხელ დღევანდელ თამაშში. Აი ასეთი წვავე და ძალიან სახიფათო კონტრიერიში გამოვიდა დილას. Ჩიტეიშვილი აქ სახიფათო მომენტი და საბოლოო ჯამში გოლი გავიდა. 1-0 Goris Dila igeps Nonika Shulma centrisken miutita da golis autori xdeba memgoni zoceni kho ase chans rom zoceni zea golis autori tavidan aktivurobda chichinadze kutkhuridan shemdeg nakhot mokle tavidan bolomde es epizod chichinadzem daartqa iqo rikosheti ara erti tanats da bolo momentshi zocenidzes mokhta es burti და მერე მე მგონი შეეხო ჯგერენაიასა. Ძალიან არეული ეპიზოდი იყო. გზა იმის თუ როგორ შეიძლება რომ საბურთალო პრობლემები შეუქმნას გორის დილას არის სწორი სტანდარტებიდან და აგერ ბატონო ის რაზეც საუბრობდით, ხო? ჩაწოდება საჯარო მოედანში, მე სხვა საკითხია რომ საბოლოო ჯამში კარში დარტყმა ვერ მოხერხდა წესიერი. Dartma garis mimartulebit khelebshi mevida burti kanavsebs. Gaitamashes es kutkhuri Dilas pekhburtelebma. Kidev ert chatodeba dabali pasi gaget da amjerat moigeries mtsvelebma. Anderson Silva gzeli gadatsema, ak sheizleba gatana da meore goli. 2-0. Ai ase, Nika Gagnidzem kapitanma sheagdoda, Dila ukve komfortuli svaobit igebs. Ekutnoda Goris Dilas es burti da ekutnoda es zarmateba. Gatslebit kargat gamoigureboden gorelebi meore taimshi da ager meore upasxo burti sheagdes. Saburtalo ta karshi